მართლა ჯერ მხოლოდ ორი ადამიანი გიკრავს წარს, მაგრამ სულ მალე ალბათ უფრო და უფრო მეტად გაიზრდება თქვენი მსმენელის აუდიტორია. კი ბატონო, ქუთაისიდან გვეწვივნენ ძმები ბანძელაძეები, შოტიკო და ჩიჩო, რომლებმაც ჩამოაყალიბეს აი ასეთი ძმების დუეტი, ასე ვთქვათ, და გადაწყვიტეს, რომ თავიანთი შემოქმედება უფრო ფართო ყურადღების ცენტრში მოაქციონ. მოკლედ, თითოეულ მათგანს ჟურნალისტებმა მაყურებლებმა უკვე თავიანთი შემოქმედება გააჩნიათ, მაგრამ უკვე გადაწყვიტეს, რომ თავიანთი ასე ვთქვათ, შემოქმედება ერთმანეთს დაუკავშირონ და გასცდნენ უკვე ქუთაისის ფარგლებს. მართალია ქუთაისი ძალიან მუსიკალური ქალაქია და ეს საქვეყნოდ არის ცნობილი, მაგრამ უკვე საჭირო იყო ალბათ, რომ თქვენი ასე ვთქვათ, შემოქმედებითი გზები უფრო გახსნილიყო და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება უკვე ტელეკომპანია იმედში და გადაცემაში იმედის დილა. მოკლედ, პირველივე შეკითხვით უკვე შოტიკო შენთან გადმოვალ, ვიცით რომ პროფესიით ხარ მევიოლინე, ასევე ბენდის სოლისტი, ოპერის თეატრის გუნდის მსახიობი, სახელმწიფო გუნდის მსახიობ ინსტრუმენტალისტი, მოკლედ ფლობ ბევრ ინსტრუმენტს და ხარ მოკლედ უამრავი განშტოებით ნიჭიერი ადამიანი. მოგვიყევი კონკრეტულად რა მუსიკას ქმნი უკვე ამჯერად და როგორ გადაწყდა საერთოდ თქვენი კოლაბორაცია აი ამ მუსიკალურ ჟანრში? პირველ რიგში მივესალმებ თქვენს მსმენელს, სრულიად საქართველოს. რაც შეეხება ჩვენს მუსიკალურ დაახლოებას, ეს წარმოვიდა ეს იდეა ღამის კლუბებიდან, ჩვენ ღამის კაფეებში მუშაობთ და ჩვენ მსმენელებმა გადაწყვიტეს, რომ მოეწოდებინათ ჩვენთვის ეს იდეა, რომ რამე ჯემ სეიშენი დიახ, ცალ-ცალკე მუშაობთ და ერთ ადგილზე ერთადაც მუშაობთ. და არის ადგილები, სადაც ერთად მუშაობთ.
ქმნით როგორ გითხრათ, აი ჩიჩო ქმნის ინდი როკს, მოაწევს ამ ჟანრში, თან ფოლკის ელემენტებია რაღაც და ჩემთანაც ანალოგიურად, ოღონდ აი ბენდი რო ახსენეთ ხო, მუზეუმში რაც მე სოლისტი ვარ, იქ ცოტა მძიმეს უკრავთ, რამ პროგრესივ მეტალს უკრავთ. ნუ ქუთაისისთვის არ არის უცხო მძიმე მუსიკა, იმიტომ რომ როკის ასე ვთქვათ სამშობლოდაც კი ითვლება საქართველოში. კი. და არ არის გადამეტებული ამას თუ ვიტყვით. კი, ნამდვილად. და ჩვენი ერთობლივი პროექტი გზაში ესე იგი რომ მოდიოდით ფიქრობდით რა დაგვერქმია ამ პროექტისთვის ვერ მოვიფიქრეთ. ხო, სახელი არ გაქვთ, ამის კითხვა მინდა. დიახ, სახელი არ გვაქვს აი პროექტს. ძმების დუეტი. შეიძლება ესე ითქვას. ძმები ბანძელაძეები. განვიხილავთ ერთ ვარიანტად. კი ბატონო, მოვიფიქროთ და უკვე სახელს რო დავარქვათ, კიდე მოგიწევთ, არ არის პრობლემა, ჩიჩოზეც ვისაუბროთ. კლასიკური განათლება მიიღე, ესე იგი უკრავ დრამსა და ქსილოფონს. ასევე წერ სიმღერებს უკვე ძმამ აღნიშნა ამის შესახებ, მაინც რა მიმართულებით მუშაობ? კონკრეტული ერთი მიმართულება გაქვს არჩეული, რაშიც მოღვაწეობ თუ არის მრავალფეროვნება შენს შემოქმედებაში? სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად არის. კონკრეტიკა მუსიკაში ცოტა ისეთი თემაა ჩემი აზრით. რა ვერ ჩერდები ერთ მუსიკაში, ხან რას აკეთებ, ხან რას. ანუ ძალიან მრავალფეროვანია შენი შემოქმედება. ხო, არა მარტო ჩემი, ზოგადად ჩარჩოებში არ ეკცევი. ხო, ნუ ვცდილობ რა ესე გამოდის. ეს ცალკე არ ეკცევი ჩარჩოებში და აი ძმებმა თუ შეიმუშავეთ რაღაცა ის გეგმა, ასე ვთქვათ, მაინც ახალი შექმნილები ხართ როგორც დუეტი და მაინტერესებს აი ერთი მიმართულებით აპირებთ გეზის აღებას, რომ რაღაცა კონკრეტულ ჟანრში იყოს თქვენი დუეტი თუ იქნება ესეც მრავალფეროვანი შემოქმედებითი? ჩვენ ერთად უკრავდით, მე როცა 9 წლის ვიყავი იქედან. ეს მართლა? ერთი. ბენდი ყავდა მაშინ, რა, 90-იან წლებში ესე მაშინ დუეტი იყავით? დუეტი არა, მაშინ ბენდი ყავდა, 4 ვიყავით. ამიტომ ერთად ძალიან ისე ვართ, შეხორცებულები ვართ. მაგიტომ არ მგონია რომ რაღაც კონკრეტული ჟანრი ავრიჩიოთ ჩვენ, მაგრამ უფრო იქნება აკუსტიკური და ნაკლებად გამოვიყენებთ ალბათ ელექტროინსტრუმენტებს. ნუ საკმარისად გამოვიყენეთ, ხო? ხო, უკვე ჟუჟით. და ერთობლივი სიმღერა უკვე რამდენი გაქვთ რეპერტუარში? რეპერტუარში ჩვენ პროექტი დავიწყეთ, ეს პროექტი ახლა რაც აქ მოვიტანეთ, ცოტა ადრე დაიწყო, მაგრამ მე გაჩერდა, ახლა ისე დავიწყეთ. ამიტომ ამ პროექტს უფრო დავარქვით ჩვენ მაშინ როგორც რაღაცებისგან ინსპირაცია მიღებული, დაწყებული თემა იყო, რომელიც დაუგეგმავად უბრალოდ ერთად ვჭდებოდით, უკრავდით, წერდით და ვაპირებდით ამის განხორციელებას, რომ ალბომამდე სავით მიგვეყვანა, რაღაცა დაგვემგვანებია, მაგრამ არ გამოვიდა რა. რამ შეგიშალოთ ხელი? ნუ ჩვენ მე სხვაგან ცხოვრობდი რა. მოუცნელობამ, ხო? მოუცნელობამ და უფრო დავსაკავდით. მე აბასუმაში ცხოვრობდი და ჩემი ძმა კიდე ქუთაისში და ვეღარ მოვიყარეთ თავი. და ძირითადად ვინ ქმნის, ანუ სიმღერის ტექსტს მაგალითად ჯგუფში, ორივე დღეს ახლა როგორ იყო გეტყვით ამ თვითონ, ანუ თიჩო ახლა შეასრულებ თავის სიმღერას. ეს ჩემი სიმღერა იყო. ანუ როცა ცალ-ცალკე ინდივიდუალურად ვღერივათ, ხო, მაშინ ჩვენ სიმღერას ვასრულებთ და როცა აი ერთობლივად ვღერივათ, იქ ორივე მუშაობ. და თან ხდებით ხოლმე, ეს არ ხდება ხოლმე რაღაცა კონფლიქტი ერთმანეთში, უთანხმოება, არა ესე ჯობია, მოდი იქნება არა ესე არა, ალბათ ახლა შეგვიძლია რაღაცა იდეებს. სამუშაო პროცესია კი, ხო, იდეებს უზიარებთ. მაგრამ კამათის დონემდე არასდროს არ არის, იმიტომ რომ ძალიან მოგწონს ერთმანეთის გემოვნება. კი. მუსიკაში და ემთხება ხო, მაგრამ ნუ კამათის დონემდე არა და ისე გაზიარება რა თქმა უნდა, ისე არ კეთდება მუსიკა მე მგონია თუ არ გაუზიარე. კი, რა თქმა უნდა და ისიც მინდა გკითხოთ რომ თქვენი რეპერტუარი მხოლოდ საკუთარი შექმნილი სიმღერები იქნება მომავალშიც? ხო, რა თქმა უნდა. ჩვენ ისიც გვეყოფა თუ აკეთებ. ანუ ესეც ძალიან მაგრამ ინდივიდუალისტია. პრინციპში ამ შემთხვევაში არ წინასწარ განსაზღვრა ძალიან რთულია, იმიტომ რომ შეიძლება რომელიმე ცნობილი მომღერალი სიმღერაც კი ჩვენ უბრალოდ დაღლილი კი, ვართ. ქავერებს ვასრულებთ ხოლმე, კი. სადაც მუშაობთ, იქ ძირითადად ქავერებით მუშაობთ. დავგვალ ამ ქავერებმა ერთ სიტყვით ჩვენი თუმცა დაკვირვებით პროექტი რომელზეც ახლა მუშაობთ იქნება მხოლოდ თქვენი კი. ინდივიდუალურად თქვენი, ეს ძალიან კარგია. რა პროცესში ხართ ახლა? აი, რამდენი სიმღერა გაქვთ? რა სამზადისში ხართ? ერთგვარი გასაცნობი პროექტი მზადდება საზოგადოებისთვის, მე მგონი, ეს ფართო მასშტაბი, ხო? კი, გეგმება ესეც არის გეგმაში. მოგვიყევით მაშინ გეგმების შესახებ. გეგმები არც თუ ისე დიდი გვაქვს, იმიტომ რომ ჯერ სახელით ვერ მოვიფიქრეთ. ისე სპონტანურად მოხდა ყველაფერი, რომ გზაში ვფიქრობ, აბა ჩიჩო რა დავარქვათ. მე ისიც ვთქვით, რომ დავუშვათ სხვა მოგვეხმაროს. შეიძლება აი აქამდე ჩვენი მაყურებელი მოგვეხმაროს მოვუწოდოთ შეუძლიათ რომ ჩვენ Facebook-ის გვერდზე სახელწოდებით ძმები ჯგუფი რამე მე მგონი არა საქართველოს მე მგონი არა მარტო ძმები ხო აი რაღაც ბრაზერს არსებობსო რაღაცა არის Mad Brothers ქუთაისლები არის არის მოკლედ ქუთაისში ძმები მაგრამ მარტო აქტიურად არიან მუსიკაში იქნება არის ახლა ჩვენი მაყურებელი ვისაც აქვს ცოტა კრეატიული აზროვნება რომელსაც შეუძლია რომ რაღაც ორიგინალური სახელი მოუწოდოს ამ არაჩვეულებრივ სულ არაფერი მოიფიქროთ მოგწერეთ Facebook-ის გვერდზე მოგიწოდებთ მე მგონი არის ძმები გეგმების შესახებ
გეგმები, ანუ ქუთაისში ჩასვლის თანავე არის რაღაც ჩვენი live page ახლა კეთდება Facebook-ზე, მზადებაშია ჯერჯერობით და ამ ყველაფერში გვეხმარება ჩვენი ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი, არაჩვეულებრივი ადამიანი, თქვენი კოლეგა ხათუნა მაისურაძე და ესე რომ ვთქვათ, ეს ზურები მისი დამსახურება კიდე ესე რომ სერიოზულად დავიწყეთ ჩვენ ამაზე ფიქრი და მაგრამ სახელი არა გვაქვს Facebook-ზე. აი, არა, სახელს მოვიფიქრებთ. სანამ თქვენ ამ პროექტს მოამზადებთ და რაღაცა ეტაპამდე მივიღოთ, სახელს მოვიფიქრებთ. რაღაცაში ჩვენც მოიხმარებით. გითხრათ, ანუ რამდენი სიმღერა გაქვთ უკვე, ეს თქვი? ანუ ეხლა ჩვენ შევერთეთ ჩვენი რეპერტუარი. ჩემი და ჩიჩოს რეპერტუარი იმდენად ანუ როგორც ძმები, აი ესე ჩვენი რეპერტუარები ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან სტილისტურად. გავს. კი, ჟანრობრივად გავს და ამიტომ არ გვიჭირს ამორჩევა. ანუ ჩიჩო თავის სიმღერას შეასრულებს, მე ჩემსაც, მაგრამ იქნება აი ახლა დაწერილი სიმღერები, რომელსაც ახლა შევქმნით, ამას უკვე ორივე ვიმუშავებთ ამას. ანუ სიმღერები გვაქვს ძალიან ბევრი. აჰა, ძალიან ქუთაისში გასაგებია რომ ხშირად გაქვთ კონცერტები, მღერით როგორც პაბებში, ბარებში, თუ აპირებთ მასშტაბური დიდი კონცერტის გაკეთებას და უკვე თუნდაც თბილისში თუ აპირებთ კონცერტის ჩატარებას. კი, არის რაღაც შემოთავაზებები, ოღონ ჯერჯერობით აი ესე ცოტა ჩუმი შემოთავაზებები ესე რომ ვთქვათ, მაგრამ იდეები არის რომ თბილისში ჩამოვიდეთ და ჩვენ გვიყვარს აქაური პუბლიკა ესე რომ ვთქვათ, ძალიან გემოვნებიანი და კრეატიულები არიან და არც ქუთაისის პუბლიკას უჩივით, მაგრამ ზოგადად აქ გვიყვარს გამოსვლა ყოველთვის. იზღა დაგვრჩენია წარმატება გისურვოთ. ნამდვილად და კიდევ გთხოვოთ რომ დაპირებული სიმღერა შემოგთავაზოთ უკვე ჩიჩოს რეპერტუარიდან, ოღონდ ძმების შესრულებით. დიდი სიამოვნებით. Leave
ძალიან პოპულარულები რო გახდებით, არ ბრავო, დაგავიწყდეთ, რომ ჩვენთან იყავით პირველად სტუმრად ტელეკომპანია იმედის დილის ეთერში. გისურვებთ წარმატებას, ძალიან მაგარი ძმები ბიჭები ხართ. ბანძევაძეები შევახსენოთ მაყურებელს ჩვენი სტუმრების სახელები. კარგად დაიმახსოვრეთ ეს ბიჭები. არაერთხელ მოგისმენთ ალბათ ეჭვი მაქვს, მოკლედ შეგვიძლია უკვე ქრონიკას დავუთმოთ. კი ბატონო, ქრონიკის დროა იმედის დილაში.